კვირას 23 დეკემბერს უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილიამ მეორემ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრესთან, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ ჩიოსთან, წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად ყველა წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელმა მრევლი დალოცა და დააჯილდოვა სასულიერო პირები. არქიდიაკონმა დემეტრემ კი აღნიშნა, რომ ახალი წლის დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავრის ლოცვა კურთხევით თევზით ხსნილია 31 დეკემბერი, 1 და 2 იანვარი. მისივე თქმით, 7 იანვარ შობის დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 23 საათზე მიბრძანდება. წაკითხულ იქნება საშობაო ეპისტოლე და დაიწყება სადღესასწაულო ლიტურგია. წმინდა სერობისა და წმინდა ცისკრის ჟამი კი შესრულდება 20 საათზე. ჩვენთან არს ღმერთი, გილოცავთ დღევანდელ დღეს, დღესასწაულს. მე უფე დანიელს ულოცავთ წმინდა დანიელ წინასწარმეტყველის დღეს. დღეს ჩვენ ვაჯილდოებთ სამღვდელოებას. დეკანოზი ირაკლი ახალაძე, რომელიც ბრძანდება გელათის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, ჯილდოვდება მიტრის ტარების უფლებით. აქსიოს. დეკანოზი გაბრიელი ლომაძე დაჯილდოებულია გამშენებული ჯვრის ტარების უფლებით. აქსიოს. მღვდელი ირაკლი წულაძე აღყვანილია დეკანოზის ხარისხით და დაჯილდოებულია გამშვენებული ჯვრის ტარების უფლებით. აქსიოს. იღუმენია სარა დათებაშვილი დაჯილდოებულია მეორე ჯვრის ტარების უფლებით. აქსიოს. მოგეხსენებათ, ზეგ არის ახალი წელი. დღესასწაულებთან დაკავშირებით მისი უწმინესობის ლოცვა კურთხევით 31 დეკემბერს, ხვალ 1-ში და 2 იანვარს, ხსნილია თევზით. ასევე შეგახსენებთ, რომ შემდეგ ორშაბათს არის დიდი საუფლო დღესასწაული. შობა უფლისა ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ამ დღესთან დაკავშირებით კვირას საღამოს, დღეისწორს, საღამოს 11 საათზე იქნება დახვედრა მისი უწმინდესობის და უნეტარესობის. წაკითხული იქნება საშობაო ეპისტოლე და შემდეგ შესრულდება საზეიმო ლიტურგია. ხოლო მანამდე კი 8 საათზე კვირას საღამოს შესრულდება წმინდა სერობის ჟამი და წმინდა ცისკრის ჟამი. ღმერთმა მრავალს დაგასროთ, ჩვენთან არს ღმერთი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით მრევლს გადაგებით მიმართა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმაც. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელმო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, დღეს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ძველი აღთქმის მამათმთავართა ხსენებას. ასევე აღნიშნავს წინასწარმეტყველი დანიელის
სამთა ღრმათა ანანია, აზარია და მისაილის აღსარებელი დანიელის ბერობაში სტეფანეს ხსენებას. შობის მარხვაში ჩვენ განსაკუთრებით ვიხსენიებთ იმ წმინდანებს, ვინც ამზადებდა კაცობრიობას მესიის მოსვლისათვის. ესენი იყვნენ ძველი აღთქმის მამათავარნი, წინასწარმეტყველნი და მართალნი. მათ შორის იყვნენ წინასწარმეტყველი დანიელი და სამი ყრმა ანანია, აზარია და მისაილი. ისრაელი რჩეული ერია. ღმერთმა გამოირჩია იგი, რათა ამ ერში დაცული ყოფილიყო შეურყნელად ჭეშმარიტის არწმუნოება. ისრაელის ისტორიიდან ჩვენ ვხედავთ, რომ დროთა განმავლობაში სარწმუნოებრივი ხარისხი იცვლებოდა. იყო ჟამი, როდესაც სარწმუნოებრივი ხარისხი იყო მაღალი და ასეთ პერიოდებში ისრაელი, მიუხედავად იმისა, რომ იგი მცირერიცხოვანი ერი იყო, უძლებდა ყველა თავდასხმებს, გაცილებით უფრო ძლიერი და მრავალრიცხოვანი მეზობლებისაგან და ჰქონდა მშვიდობა. მაგრამ ასევე იყო პერიოდები, როდესაც ერის დიდი ნაწილი თანდათან სულიერი ცხოვრება დიდ ნაწილში შესუსტდებოდა, უფრო მიწიერი იყო მათი ცხოვრება, გარეგნული იყო ის ღვთისმსახურება, რომელსაც ისინი ეწეოდნენ და ასეთ დროს ბევრი განსაცდელი მოეწეოდა მათ ზედა. ერთ-ერთი ასეთი განსაცდელი ამ ერის ცოდვებისათვის მოიწია ისრაელზე ნაბუქოდონოსორის, ბაბილონის მეფის ნაბუქოდონოსორის მიერ. ეს იყო ჩვენ წელთა აღრიცხვამდე, მე-6 საუკუნეებია. მან დაიპყრო ისრაელი და რჩეული ნაწილი ერისა, ანუ ისრაელის ელიტა, ქალაქ ბაბილონში, დედაქალაქში, ამ ბაბილონის სამეფოს დედაქალაქში ტყვედ წაიყვანა. და მან ასეთი რამ განიზრახა ნაბუქოდონოსორმა, რომ ამ ელიტარული საზოგადოების სულიერი დამარცხება. თუ ელიტარული საზოგადოება დამარცხდებოდა სულიერად, ასევე მთელი ერიც კიდევ უფრო დასუსტდებოდა. და მან იცოდა, რომ ძალა ერისა იყო სარწმუნოებრივ სიმტკიცეში და რომ მათი სარწმუნოებრივი სიმტკიცე შეერყია, მან ასეთ ხერხს მიმართა. დავალა თავის სახურებს, რომ საკვები ამ ებრაელი საზოგადოების ჩეული ნაწილისათვის, რომელიც თავის სამეფო პალატებში განასახლა, საგანგებო სახლები მიუჩინა საცხოვრებელი, საკვები სამეფო სამზარეულოდან მიეტანათ, საუკეთესო საკვები. მაგრამ მიზანი რა იყო? რომ ებრაელებს მარხვა არ დაეცოთ. მან იცოდა, რომ თუ ისინი მარხვას დაარღვევდნენ, ისინი სულიერ ძალას დაკარგავდნენ. და მართლაც ამას მკაცრად ზედამხედველობას უწევდნენ ძველები, ხედრები, რომ მათ მარხვა არ შეენახათ. და 4 ახალგაზრდა მეგობარი, რჩეული სარწმუნოებით გამორჩეული დიდებულები იყვნენ. ესენი იყვნენ დანიელი, ანანია, აზარია და მისაილი. ისინი ერთად ცხოვრობდნენ
და მათ სთხოვეს თავის მცველებს, რომ ნუ გაგვამხელთ, ჩვენ შევინახავთ მარხვას და ეს საკვები თქვენ წაიღეთ. მცველებს შეეშინდათ, უთხრეს, რომ თქვენ დაგეტყობათ, ხო, მარტო პურზე და მწვანილზე ვიქნებითო. მცველებს შეეშინდათ, თქვენ შეგეტყობათ, რომ გახდებით და ჩვენ ამისთვისო სიკვდილით დაგვჯიან. მათ ასეთი რამ უთხრეს, აი, დაგვაკვირდით რამოდენიმე დღის მანძილზე. გავიდეს დრო და თუ ჩვენ შეგვეტყობა, რომ ჩვენ დავხდით, მაშინ ჩვენ მივიღებთ საკვებსო. და მართლაც გავიდა კვირაზე მეტი და ისინი კიდე უფრო კარგად გამოიყურებოდნენ, ვიდრე მანამ საკვების აი ასეთ მკაცრ მიღებაზე გადავიდოდნენ. და ამიტომ მათ შეძლეს ამ მარხვის შენახვა. გავიდა კარგა ხანი, ნაბუქოდონოსორმა ჩათვალა, რომ მას ჰქონდა, ასე ვთქვათ, უკვე ცნობა იმის შესახებ, რომ ყველამ გატეხა მარხვა და მას სურდა საბოლოოდ, ესე იგი, ეს მათი სულიერი დაუძლურება განემტკიცებინა და დაეგვირგვინებინა მათი სრული, მათ მიერ თავისი ჭეშმარიტი სარწმუნოების სრული უარყოფით. და მან აღამართინა ქალაქის მოედანზე, ერთ-ერთ ცენტრალურ მოედანზე, 40 მეტრიანი ქანდაკება, საკუთარი გამოსახულებით, და გამოაცხადა ეს, საერთოდ ეს ძველ აღთქმაში და ეს წარმართულ ქვეყნებში ეს ტრადიცია იყო, რომ ქვეყნის მეფე, იმპერატორები, ფარაონები აცხადებდნენ თავს ღმერთებად. და თავი ღმერთად გამოაცხადა და ყველას, ესე იგი, როგორც ბაბილონის მოსახლეობას, ისე უცხოელ მოსახლეობას, მათ შორის ებრაელ ხალხსაც, მიეცათ ასეთი ბრძანება მიიღეს, რომ ყველას თაყვანი უნდა ეცა ამ კერპისთვის. ებრაელებისთვის ამის გაკეთება იყო სარწმუნოების უარყოფა. და მართლა შეკრებილია მთელი მოსახლეობა ქალაქის, აღიმართა ეს კერპი და იქვე გვერდზე აღიმართა უზარმაზარი კოცონი, რომელიც ასევე თითქმის 40 მეტრამდე ადიოდა. და ყველა გააფრთხილეს, რომ ვინც კერპს თაყვანს არ სცემდა, აი ამ ცეცხლში შეაგდებდნენ და დაიწვებოდა. და როდესაც გაიცა ბრძანება, რომ ყველა უნდა დამხობილიყო მუხლებზე და თაყვანი ეცა ამ კერპისთვის, ვერავინ ვერ გაუძლო აი ამ სიკვდილის შიშს და იმ რჩეული ებრაელების წარმომადგენლებმაც, უმრავლესობამ, გარდა ამ 4 ახალგაზრდისა, დაიჩოქა და თაყვანი სცა. როდესაც დაინახეს, რომ მაშინ დანიელი იქ არისო, იმ დროს იყვნენ ანანია, აზარია და მისაელი. და როდესაც დაინახეს, რომ აი სამმა ახალგაზრდამ ეს არ გააკეთა, თაყვანი არ სცა კერპებს, აიყვანეს ისინი და შეაგდეს ცეცხლში. და უცებ ყველა მიხილა საოცარი სასწაული. სამი ყრმა ცეცხლის შუაგულში უვნებლად იდგა და ღვთაებრივ საგალობლებს აღავლენდა. უბრძანეს, რომ ცეცხლი კიდე უფრო გაეძლიერებინა და ვინც მიდიოდა, რომ ცეცხლი გაეძლიერებინა, ცეცხლის ალები კოცონიდან გადმოდიოდა და წვავდა იმ ხალხს. და აი ამ სასწაულის შედეგად ყველა დარწმუნდა, რომ ისრაელის ღმერთი არის ჭეშმარიტი ღმერთი. და ეს ისტორია მოიხსენიება ყველა ღვთისმსახურების დროს. სამთა ყრმათა ცეცხლში, რომელნიც იყვნენ და არ დაიწვნენ.
და მათ საოცარი სიტყვებით საგალობელით მიმართეს ღმერთს. მათ უთხრეს, რომ უფალო, ის რაც დაემართა ჩვენ სერს, რომ ჩვენ ვართ ტყვეობაში, რომ ჩვენი სარწმუნოება ასე დასუსტდა, ეს ჩვენი ცოდვების შედეგია. დღეს ჩვენ არ ძალგვიც, ყველა წესი შევასრულოთ ჩვენი, რომელსაც სამშობლოში ვასრულებდით, მაგრამ შეიწირე ჩვენგან ჩვენი სინანული და მოგვანიჭე ძალა, რომ კვლავ დაუბრუნდეთ ჭეშმარიტ სარწმუნოებას. აი ეს ამბავი გვასწავლის იმის შესახებ, რომ ყველა განსაცდელს გარდაურჩება ადამიანი, თუ იგი იქნება ღვთის ერთგული, თუ იგი მთელი არსებით შეიყვარებს უფალს. ღვთის სახურებას, საეკლესიო წესების შესრულებას მხოლოდ მაშინ აქვს მნიშვნელობა, თუ ჩვენ ამას ვაკეთებთ მთელი არსებით, მთელი გულით. და არ არის ჩვენი გული გაყოფილი. უფალი ბძანებს, შეუძლებელია ორი ბატონის სახურება. ანუ ერთი იგი უნდა მოიძულო და ერთი იგი უნდა შეიყვარო. შეუძლებელია სიყვარული მამონისა და ღმრთისა. მამონა არის სიმდიდრის კერპი. და ეს მიწიერი ცხოვრების მიმართ ასეთი ლტოლვა, მიდრეკილება, ძლიერი, რომელიც აცთუნებს ადამიანს, ეს ყოველთვის იყო ძველაღთქმაშიც, ახალაღთქმაშიც, ახალი აღთქმის ეკლესიაშიც იყო ამის მაგალითები, ჩვენი ერის ისტორიაშიც იყო ამის მაგალითები. როცა ჩვენ სულიერად ძლიერნი ვიყავით, ჩვენ ვამარცხებდით გაცილებით უფრო ჩვენზე ძლიერ სახელმწიფოებს, თავს ვიცავდით, აღორძინებული იყო ქვეყანა. და როცა რწმენა შესუსტებოდა, მაშინ მტერი ადვილად გვიპყრობდა ჩვენ. და აი ზუსტად ასე მოხდა ბოლო საუკუნეებშიც, მე-19, მე-20 საუკუნეში. ჩვენი რწმენა იყო შესუსტებული და მტერმა მოახერხა ჩვენი დაუძლურება. მაგრამ დღეს სამი ყრმის მსგავსად ჩვენს ყავს ასეთი რჩეულები: მამა გაბრიელი, ჩვენი პატრიარქი, რომელთა ლოცვითაც ღმერთი კიდევ იცავს ჩვენს ქვეყანას და რომელთა ლოცვითაც თანდათანობით ჩვენ უბრუნდებით ჩვენ სარწმუნოებას. ძალიან მნიშვნელოვანია სარწმუნოებაში გამთლიანება. სარწმუნოება არ ნიშნავს მხოლოდ ღმერთის აღიარებას. იაკობ მოციქული ბძანებს: წმენა საქმეთა გარეშე მკვდარია. დიახ, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ წამს, რომ ღმერთი არსებობს. მაგრამ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ღვთის ძალა მოქმედებდეს ჩვენში? ღვთის ძალა მოქმედებს ჩვენში მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ ხედავთ ჩვენს სისუსტეს, ჩვენს შეცდომებს, ჩვენს ცოდვებს. ვაღიარებთ ღვთის წინაშე გვაქვს გულწრფელი წუხარება ამ ცოდვების გამო, გვაქვს განცდა ითვისთა ცოდვათა. და აი ასე დროს ღმერთი პატიობს, და ზიარება, რომელსაც მივიღებთ ამის შემდეგ, ეს იქნება საკურნებელად სულისა და ხორცისა. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ სრულყოთ ჩვენი სინანული, ჩვენი ლოცვა და მარხვა. ჩვენ ბევრი სიკეთე მოგვანიჭა ღმერთმა ბოლო 4 ათეული წლის მანძილზე, როდესაც ერმა დაიწყო შემობრუნება სარწმუნოებისაკენ. ძალიან ბევრი სიკეთე. შეიძლება ითქვას, რომ წარმოუდგენელია ის ცვლილებები, რაც მოხდა საქართველოს ეკლესიაში და ერში სარწმუნოებისაკენ შემობრუნების გზაზე. იმიტომ რომ იმდენად დასუსტებული იყო ჩვენი სულიერი ცხოვრება, დაუძლურებული იყო ჩვენი სარწმუნოება, ჩვენ ძალიან დიდი ნაბიჯები გადავდგით უფლისაკენ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე
სრულად განვიკურნეთ. ჯერ კიდევ ჩვენს სულიერ სხეულზე არის არაერთი წვლული, არაერთი ჭრილობა, რომელსაც მკურნალობა ჭირდება და ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიზრუნოთ საკუთარზეც და ერთმანეთზეც. ერთმანეთი არ უნდა განვიკითხოთ. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ღვთის წინაშე არავინ არავიზე უკეთესი არ არის. ყველა ადამიანი ცოდვილია და ყველა ადამიანს ჭირდება კურნება. და ამიტომ არ შეიძლება ვინმეზე ვთქვათ, რომ ის ჩვენზე უფრო მეტად ცოდვილია. შეიძლება კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი შეცდომა აღემატებოდეს სხვისი შეცდომა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ უცოდველები ვართ. ამიტომ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. შეცდომაშია ის, ვინც ვინმეს განეკითხავს. აი თქვენ გინახავთ როდისმე, რომ პატრიარქს ვინმე განეკითხოს? არასოდეს. ამ დროს მის მიმართ არაერთხელ გამოთქმულა ასეთი რაღაც თავშეუკავებელი მოსაზრებები, შეხედულებები, რაც რასაკვირველია ეს არის შეცდომა, რასაკვირველია ეს არის ცდუნება ბოროტიძალის, იმიტომ რომ მისმა უწმინდესობამ შეიძლება ითქვას, რომ უფსკრულის ფსკერიდან დაიწყო ჩვენი ამოყვანა. მართლაც რომ ურჩხულის ხახაში უნდა ჩავარდნილიყო ჩვენი ერი და აი ამ ხახიდან გამოყავს ვის უწმინდეს ჩვენი ერი და თან წარმოიდგინეთ, რა დროში ვცხოვრობთ. ვაშენებთ სულიერებას და მსოფლიო ბიბლიური სწავლების წინასწარმეტყველების შესაბამისად უფრო და უფრო სცილდება ღმერთს. ეს დაცილება ღვთისაგან აისახება ღვთის საწინააღმდეგო აზრებში, ღვთის საწინააღმდეგო მოქმედებებში და ეს აზრები და მოქმედებები მრავლდება. ეს ხომ ნაწინასწარმეტყველებია ბიბლიაში, რომ ეს გამრავლდება. და ბოლო ჟამს რჩეულებიც კი ცდუნდებიან. ასე წერია ბიბლიაში და ძალიან ცოტა იქნება, ვინ შეინარჩუნებს წმენას, მაგრამ ღვთისმშობლის კალთის ქვეშ მყოფ ქვეყანას, რომელსაც ამდენი მოწამე ყავს, რასაკვირველია აქვს შესაძლებლობა, თუ იგი დაუბრუნდება ღმერთს, რომ დაიცვას თავი აი ამ ღვარცოფისაგან, რომელსაც უნდა რომ უღმერთობის ღვარცხობში დაანთქას მთელი მსოფლიო. და ის სწორედ ამ წინსვლას, რომელსაც წინ უძღვის ჩვენი პატრიარქი, ამ წინსვლას ეღობება ეს უღმერთობის ნიაღვარი, წყალდიდობა, რომელიც მთელ მსოფლიოს უვლის. ვაშენებთ და მოვარდება ეს ნიაღვარი და დაგვინგრევს. კიდევ ვაშენებთ, კიდევ გვინგრევს, მაგრამ წერია სახარებაში, შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისა მიერ. და აი ჩვენი უწმინდესი, მიუხედავად იმისა, რომ ამდენ განსაცდელში, ამდენ ბრძოლაში მანაც არაერთი ჭრილობა მიიღო, აი ესე უდრტვინველად, დიდი მოთმინები, დიდი სიყვარულით შეგიმჩნევიათ როდესმე, რომ ამდენ ტკივილს, ის ხო ჩვენ ყველა ტკივილს, ყველას ტკივილს ატარებს, რომ ამდენ ტკივილს, რომელსაც ადამიანს გააჩნია, მისი განწყობა შეეცვალოს, რომ იგი ან გაბრაზებული ყოფილიყო, ან თავისი აი ეს საოცარი სითფო მოეკლო ჩვენთვის როდისმე. არასოდეს. ეს არის ტიტანური მოთმინება. ეს არის სულიერების გიგანტი. ეს არის მსოფლიოსათვის მლოცველი ადამიანი. ამიტომ ჩვენ უნდა მადლობდეთ ღმერთს, რომ ყავს ასეთი ადამიანი და მის გარშემო გავერთიანდეთ დედა ეკლესიის წიაღში. არა უბრალოდ ვთქვათ, რომ ჩვენ კარგი სულიერი მამა გვყავს, არამედ რასაც გვეუბნება აღვასრულოთ და დაუბრუნდეთ ღვთის მადლის გარეშე. ადამიანს არ შეუძლია მცირე სიკეთის გაკეთებაც კი, ბოროტების დამარცხება არ შეგვიძლია ღვთის მადლის გარეშე. აი ჩვენი შეცდომა
თუ რამე ცუდი გჭირს, ის არის, რომ ჩვენ გვინდა სიკეთე გავაკეთოთ საკუთარი ძალებით. ვენდობით ჩვენს თავს, ამას ქვია ამპარტავნება, მეტი არაფერი. სიმდაბლე არის, როცა შენ ენდობი ღმერთს და ამბობ, რომ მე ღმერთის გარეშე არაფერი არ შემიძლია. აი ეს არის, ეს ჭირდება საქართველოს. ეს აკლია საქართველოს. განიკითხავს ის, ვინც საკუთარ თავშია დაჯერებული. ჭეშმარიტი ქრისტიანი არ განიკითხავს. უფალი გვეუბნება, არა განიკითხოთ. რათა არა განიკითხნეთ. თქვენ მოყვასის თვალში ხედავთ ბეწვს და საკუთარ თვალში ვერ ხედავთ დირეს. ეს ყველას გვეკუთვნის. დიდი წმინდა მამები ამბობდნენ, რომ ჩვენ ცოდვილთა შორის პირველები ვართო. რატომ ამბობდნენ? იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ, რომ ადამიანის სულში არის ძალიან ბევრი მიდრეკილება ცოდვისაკენ და ეს აწუხებდათ მათ და არავის არ განიკითხავდნენ. აი ამიტომ განკითხვა, როცა ჩვენ ხედავთ განკითხვას, ეს არის უძლურება, ეს არის ამპარტავნება და ჩვენ უნდა მოვერიდოთ განკითხვას. ჩვენ უნდა ფირიქით განვიკითხოთ საკუთარი თავი. საკუთარი ცოდვები დავინახოთ, კონდეს განსთაი თვისთა ცოდვათა და არა ძმისა ჩვენისა, ხოლო ძმაში ვეძებოთ ხატება ღვთისა. ხატება ყველა ადამიანში არის, აი ყველაზე დაცემულ ადამიანშიც არის ხატება ღვთისა და აი იმ ხატების პატივის ცემა უნდა შეგვეძლოს და მიტევება უნდა შეგვეძლოს. სიყვარული გადაგვარჩენს. იოანე ღვთისმეტყველი ამბობდა, უკე თუ იყვარებოდეთ ურთიერთარს, ღმერთი თქვენ შორის არს. არა განკითხვა, არა დაპირისპირება, არამედ სიყვარული. აი ეს ჭირდება ჩვენს გულებს, ეს ჭირდება ჩვენს სერს, ეს ჭირდება ქრისტეს ეკლესიას. და დღევანდელი დიდი მამების, ძველი აღთქმის დიდი მამების ლოცვით, და რასაკვირველია, ყოველთა ზეციურთა, ჩვენთა მფარველთა ლოცვით და ღვთისმშობლის უპირველესად ლოცვით, წმინდა ნინოს, წმინდა გიორგის, წმინდა ნიკოლოზის, დღევანდელი წმინდანების, რომელთა ხსენებასაც აღვასრულებ ჩვენ დღეს ლოცვით, ღმერთმა ინებოს, რომ მომავალი წელი ყოფილიყოს მშვიდობის, თანხმობის, სიყვარულის, მიტევების, ურთიერთგაგების და ჩვენი ამ სულიერი გამთლიანებით, ტერიტორიული გამთლიანების დაწყების წელი. მომავალ წელს ჩვენ აღვნიშნავთ პირველად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხთომილობის დღესასწაულს. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო, რომელიც ღვთისმშობლის წილხთომილი ქვეყანაა, კიდევ ერთხელ ცდილობს მადლობა შესწიროს ღვთისმშობელს და აი ამ მადლიერებისათვის ღვთისმშობელი ახალ ძალას კიდევ გარდამოგვივლენს ჩვენ. ჩვენ უნდა მოვემზადოთ ამ დღესასწაულისთვის, რომ ამ დღესასწაულით აღნიშნით ყველა ის წყალობა, რომელიც საუკუნეების მანძილზე ღვთისმშობელს მოუნიჭებია ჩვენთვის, კიდევ ერთხელ გამთლიანდეს და სრულად გადმოვიდეს საქართველოზე. წელს ჩვენ აღვნიშნავთ საქართველოში წმინდა ანდრია პირველწოდებულის შემოსვლას განსაკუთრებით, რადგანაც მან ჩამოაბრძანა ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი, რომელსაც ეწოდა აწყურის ღვთისმშობელი, რომელიც არის ნიშანი იმისა, რომ საქართველო ღვთისმშობლის წილხთომილი ქვეყანაა. და ეს არის ნიშანი, რომ ჩვენ აღვნიშნავთ საქართველოში ქრისტიანობის შემოსვლის 2000 წლის თავს. წელს ემთხვევა ასევე წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის 1700 წელი. ეს ორი წმინდანი, ანდრია პირველწოდებული და წმინდა ნინო, ღვთისმშობლის მადლით მოქმედებდნენ. პირველს ღვთისმშობელმა გამოატანა თავისი ხელთუქმნელი ხატი, მეორეს ჯვარი ვაზისა. და აი ამ ორი დიდი წმინდანისა და სიწმინდის მადლით საქართველო გამთლიანდა ჭეშმარიტ სარწმუნოებაში. და ე წლევანდელი წელი ყოფილიყოს ჩვენი სულიერი გამთლიანების,
და ასევე ტერიტორიული გამთლიანების დასაწყისის წელი. იცოცხლე და იდღეგრძელეთ მრავალ საწელსა, მრავალ ჯამიერ. ჩვენთან არს ღმერთი.